გვესალმებით ჩვენს პირველ სტუმარს, რატი იონეთამიშვილი შემოგვიერთდება. მოგესალმებით ბატონო, რატი გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაშასა ადამიანის ინიციატივა უკვე ცნობილია, პრესკონფერენციაზე მოვისმინეთ მამუკა მდინარაძისგან, რომ ოპოზიციას მოუწევს საგნობრივ დისკუსიაში ამ თემაზე შემოსვლა და არა მხოლოდ ვთქვათ რუსულის გამოყენება ამ კანონთან დაკავშირებით, მაგრამ მიუხედავად ამისა დღეს განმავლობაში, როგორც კი გახდა ცნობილი, ინიციატივის კვლავ პარლამენტში დაბრუნების შესახებ, ერთადერთი რაც მოვისმინეთ ოპოზიციისგან არის სწორედ ეს ტერმინოლოგია რუსული. რატომ ქონდათ მოლოდინი, რომ სხვაგვარი რეაქცია ექნებოდა ოპოზიციას ამ საკითხზე? Მოგესალმებით, თეა, მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ეს არის კანონი გამჭვირვალეობის შესახებ და გამჭვირვალეობა არის ღირებულება, რომელსაც ალტერნატივა არ გააჩნია. ის ადამიანები, ვინც დეზინფორმაციით ცდილობდნენ, რომ ეს პრინციპები შეელახათ, ფიქრობენ, დღეს ძალიან უხერხულ და მძიმე სიტუაციაში არიან, ვინაიდან მათ გაბედეს და ჩვენი საზოგადოების შეცდომაში შეყვანა სცადეს. და ცხადია, დღეს ეს არ გამოუვათ და ჩვენი საზოგადოება თუნდაც 11 წლის განმავლობაში ძალიან არის გაზრდილი და ესეთ ადამიანებს მათი მოტყუება არ შეუძლიათ. რომ გადავხედოთ ამ სიტუაციას, ჩვენ საზოგადოების მეფორმირებას მუდმივად ვცდილობდით განსაკუთრებით ისეთ საკითხებზე, რომელიც შეიძლება რისკის შემცველი იყოს ჩვენი ეროვნული მიზნებისა და უსაფრთხოებისათვის. და ეს გამოწვევა დღეს არამარტო ჩვენ ქვეყანას, არამედ თანამედროვე დემოკრატიებს უდგათ. Pirmele istorie, tachidan aris, campiro bebuli, rom, igive, canon aris, da, inițiere rebuli, eurocaușir, și rom, velicu, emoțone buli, eurocomisii, hridan, da, europarlament, sa, kadak zauni, luko, izda, sam, tice, brat, eronul doneze, saprangeti, mușau, sa, actualul, adam, sa, kit, ze, icit, da, nacari, ganhelu, bi, sa, mă, pozitiv, la țari, marta, saprangeti, naționalul, asamblea, și asa, vedit, britane, ci, nerus, igive, procese, vedit, eset, metrole, psimaze, rom, gamciur, ale, obis, принципс альтернатива არ გააჩნია და გამჭვირვალეობა იცავს საზოგადოებას და სახელმწიფოს მავნეს ზეგავლენებიდან. ეხა ის აჟიოტაჟი, რასაც ჩვენთან ხედავთ ხოლმე აქედან გამომდინარე, მიგუთითებს იმას და ლუსტრაციის პროცესსაც იწვევს. ხო, იმიტომ რომ გამოჩნდებიან ადამიანები, ვისაც აქვთ რაღაცა თურმე დასამარი და ეწინააღმდეგებიან გამჭვირვალეობას, მაგრამ ვერც ერთი ვერ ბედავს მათგანი, ვერ გამოდის და ვერ სცემს პასუხს კითხვაზე, თუ რატომ არიან გამჭვირვალეობის წინააღმდეგ. ამაზე ისინი ვერ პასუხობენ და შემდეგ უკვე რაღაცა ხელოვნურად მოგონილი მესიჯებით, რომელსაც რეალობასთან არანაირი კავშირი არ აქვს, ცდილობენ ხოლმე, რომ ადამიანების ემოციაზე ითამაშო, მაგრამ ცხადია, ეს მათ არ გამოუვათ და მათ მოუწევთ, რომ გამჭვირვალეობა უზრუნველყო. აი, როგორ წარმოგიდგენიათ ოპოზიციასთან საგნობრივი დისკუსია და რამდენად პერსპექტივა ექნება ამას? იმიტომ რომ დღეს მთავარი განცხადება გაკეთდა იმის შესახებ, რომ ოპოზიციას აღარ გაუვა მხოლოდ ამ ტერმინოლოგიის გამოყენება და იარლიყების მიკერება ამ კანონპროექტისთვის, ახლა მათ მოუწევს საგნობრივ დისკუსიაში შემოსვლა. აი, თქვენ წარმოგიდგენიათ ასეთი რამ? კი ბატონო. Კი ბატონო, აი ნახეთ ახლა როგორი სიტუაცია არის. დღეს გვაქვს ჩვენ ესეთი მოცემულობა, რომ მოდესაც მდიდარი NGO-ების და რადიკალურ ოპოზიციას შორის საზღვარი არის წაშლილი. Და ერთ შეხედვაზე რომ დავკვირდე, ვერ გახვდები, ვერ მიხვდება ადამიანი, რა განსხვავება არის ამ ორ პირობითად სუბიექტ შორის. Და ფაქტობრივად მე საზოგადოებამ თავად შეარქვა როგორც ერთ ისევე მეორეს კოლექტიური ნაცმოძრაობა და ეს მართალიც არის, მათი შეფასება არის, რომ ისინი არიან კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. შესაბამისად, ერთი არის ის, რომ დაფინანსებები აქვთ არეული, თითქოს NGO და პარტია არის, მაგრამ ერთ და იგივე სახელი აქვს, ერთ და იგივე ლოგო აქვს, ერთ და იგივე ადამიანები არიან დამფუძნებლები და როცა უნდათ სამოქალაქო სექტორს წარმოადგენენ ბრჭყალებში, როდესაც უნდათ პოლიტიკურ პარტიებს. ასევე გვარამიასგან მოვისმინეთ, რომ თავარზე ამბობდა საერთოდ, რომ ეს თურმე და მანამდე რუსთავი ორგანიზაციის იყო ეგ დირექტორი, პარტიული ტელევიზიები თვითონ აღიარა, რომ ყოფილან და ასე შემდეგ. ეს კიდე ცალკე მოცემულობა ხო? ანუ რისი თქმა მინდა, რომ უბრალოდ ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს NGO-ს დამართა იგივე, რაც წლების წინ დამართა ქართულ სასამართლოს, როდესაც მისი აბსოლუტური პოლიტიზირება და დემონიზირება მოახდინა და ეს NGO-ების სინამდვილეში დაიცავდნენ ჩვენი საზოგადოების ინტერესებს. ხონდა საუბრობდნენ იმ პრობლემებზე, იმ გამოწვევებზე, რაც მოქალაქეებს, ჩვენს საზოგადოებას და სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებს გააჩნიათ. მაგრამ მათ დღის წესრიგში თუ გადახედავთ, ხან ტექნიკური მთავრობის შექმნას ითხოვენ და ეს ტექნიკური მთავრობა თვითონ უნდა დააკომპლექტონ, ხან დეზინფორმაციებს ავრცელებენ, რომ საქართველოს თითქოს გვერდს უვლის სანქციებს და ამის გამო ცდილობენ ადამიანების მოტყუებას და ასე შემდეგ, ხან პირდაპირ რომში ჩართვისკენ მოუწოდებენ საზოგადოებას, რომ უკრაინაში თურმე რუსეთი სუსტდება და ეხლა გვაქვს ჩვენ იმის შანსი, რომ იარაღი და
გავიბრუნოთ დაკარგული ტერიტორიები, რაც დროებით დაკარგულია, მაგრამ ისინი ხშირად დაკარგულ ტერიტორიებს ახსენებენ ხოლმე და ასე შემდეგ. Ანუ რასთან გვაქვს საქმე? ჩვენ ხედავთ, რომ ეს ადამიანები არიან აბსოლუტურად გაუმჭვირვალე ადამიანები. Ისინი მიზანმიმართულად ახდენენ საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ და ძალისხმევას და ისნის პასუხისმგებლობის აღებაც არ უნდათ, რომ თუმე გამჭვირვალეები უნდა იყვნენ და ამით გაურბიან ევროპულ სტანდარტს და როგორიებიან, რომ თითქოს ისინი პროევროპელები არიან, აქედანაც ჩანს, რომ მათ ევროპასთან სინამდვილეში არაფერი არ აქვთ საერთო. Ისინი არიან დეზინფორმატორები და ისინი არიან ყოველთვის არეულობის მხარეს, მაგრამ საბოლოო ჯამში მარცხის მხარეს აღმოჩნდნენ. ბატონო, ეს არის საგნობრივი დისკუსიის დროს განხილვის თემა, ის რასაც თქვენ ისაუბრეთ, იმიტომ რომ გამჭვირვალობა დეტალები კონკრეტულად რას მოიცავს ეს კანონი და რას არ. Მაგრამ საგნობრივ დისკუსიაში რომ ჩაება, უნდა შემოვიდეს პოლიტიკური ძალა, ხო, საგნობრივ დისკუსიაში. ისინი ცხადებენ, რომ აქ თავდება მათთვის ყველაფერი, როდესაც ამბობენ, რომ ეს არის რუსული კანონი. ჩვენ ანალოგიური სცენარი ვნახეთ შარშან და ვნახეთ რამ ნებათა ღელვა მოყვა ამ პროცესს. აი, ფიქრობთ თუ არა, ან გამორიცხავთ თუ არა შარშანელი სცენარის გამეორებას წელსაც? Ser gamorichvar sakvelo pirlolikshi imito ro chveni sazogadoeba sakmarisad aris informirebuli da chveni sazogadoebis motqoebas marginaluri jgupebi ver shesleben es pirleli da kidan gamodinari tsadia es gamorichvula meore tino sazogadoebas aqs imis interesi ro qvela ipos gamchvirvale gamchvirvalebi iqven iseni vins vart politikashi gamchvirvale ipos media da gamchvirvale ipos aseve is ekretsodebuli samokhalako sektoris zamadgenlebi vins visats khshi shemtkhovashi konkretul matchori saparlamento subyekt პარტიებზე მეტი დაფინანსება აქვს წლიურ ბიუჯეტს თუ გადავხედავთ. Ანუ არიან ცალკეული NGO-ები, რომლების რომელთა ბიუჯეტიც პოლიტიკურ პარტიებზე მაღალი არის. აქედანაც საინტერესოა, ხო, ეს ყველაფერი. ამიტომ ეს მათი ინტერესია და ასევე ეს უნდა იყოს დონორების ინტერესიც ასაკვირველია, იმიტომ რომ მათ სახელმწიფოს დონორებთან დაკავშირებით პრემიერს ჰქონდა მინიშნება, ის უც ცოტა ხნის წინ თავრობის ადმინისტრაციამ გამოაქვეყნა პრემიერის განცხადება კონკრეტულ კანონთან დაკავშირებით. მან განაცხადა, რომ თავრობამ გადადგა პირველი ნაბიჯი გამჭვირვალეობასთან დაკავშირებით. ახლა უკვე არასამთავრობოების დროა, მაგრამ აქვე არის ერთი საინტერესო ჩანაწერი. დარწმუნებული ვარ, ახალი კანონი დონორებს ეფექტურად დააზღვევს მთელი რიგი უხერხულობისგან, რაც მათ მიერ დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციებისა და შესაბამისი მედია საშუალებების მხრიდან საქართველოში რადიკალიზმისა და პოლარიზაციის გაგვევებასთან, რევოლუციური პროცესების მხარდაჭერასთან, საარჩევნო ხმების პარალელური დათვლის გაყალბებასთან, ომის პროპაგანდასთან, ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის გავრცელებასთან, საქართველოს ეროვნული და რელიგიური იდენტობის წინააღმდეგ მიმართულ ქმედებებთან და დეზინფორმაციის ხარჯზე სახელმწიფო ინსტიტუტების დასუსტების მცდელობასთან არის დაკავშირებული. Ანუ ამ კანონით ასე არცით დასკვნა გამოგვაქვს, თავად დონორებსაც უადვილებთ საქმეს, რომელიც იქნება დაზღვეული იმ უხერხულობისგან, რომელსაც მაგალითად ადგილობრივი არასამთავრობო სექტორი მიმართავს. რა თქმა უნდა, ამის კონკრეტული ფაქტები გვაქვს. Მოდი გავიხსენოთ ისე 2020 წლის არჩევნების დროს, როდესაც პივიტი გაყალბდა. ამან ძალიან დიდი უხერხულობა შეუქმნა მაშინ დონორებსაც ასაკვირველია, ხო, და ეს იყო მიზანმიმართული გაყალბება. ეს არ იყო შეცდომა, ეს იყო განზრახ ჩადენილი გაყალბება, სწორედ იმიტომ, რომ დესტრუქციული მიზნები აეხდინათ ცალკეულ ადამიანებს. შესაბამისად, ხადია, როდესაც გავსი ფაქტები დგება, დონორებისთვისაც დიდი უხერხულობა წარმოადგენს ის, იმიტომ რომ გამჭვირვალეობა ჩვენი საერთო ღირებულება უნდა იყოს. ეს გავიცანდი რასაკვირველია, ჩვენ პრემიერ-მინისტრის განცხადება სანამ ეს შემოვიდოდი თქვენთან და ყველა მაყურებელს ურჩევ, რომ წაიკითხოს, ვინაიდან ეს არის ძალიან საინტერესო წერილი, სადაც მნიშვნელოვანი ინფორმაციის გარდა ღირებულებითი ჩანართები არის, რისი გასწრების შესაძლებლობაც იქნება და ეს ნამდვილად ესეა და ვინც გაურბის ღირებულებას, ვინც გაურბის გამჭვირვალეობას, ის გაურბის პასუხისმგებლობას და ის ვერ გაექცევა რისხას ჩვენი საზოგადოებისას. აი, დღეს მოვისმინა დაზუსტება, რომ გასული წლის მოვლენების ერთგვარი პროვოცირებელი გახდა ამერიკის ელჩის შეფასებები. წელს ხვანაერ შეფასებებს ელი და ასევე დავაზუსტებ, რომ მხოლოდ ამერიკის ელჩის განცხადება არ მოვისმინეთ ამასთან დაკავშირებით, მოვისმინეთ ევროპული ევროკავშირის მაღალჩინოსნების შეფასებების და მოწოდებებიც იყო ამ საკითხთან დაკავშირებით, წუხილს გამოთქვამდნენ. ეხა შეცვლილია სიტუაცია? თუ არ შეცვლილი, რატომ ფიქრობთ, რომ ესე შეცვლილია? თქვენის
Martivat Ketkvet, pe Olixi, Citromo, Iunisis, Tveșiari, Saseve, Eurocaușirci, Europarlamentis, Arceunebi, Tame, Picoprom, Aiki, Devara, Etis, Etis, Arceul, Europarlamentari, Gansaku, Trebuit, Romelis, Dezinformații, Spharis, Idgada, Sakartul, Sahemzip, Sinau, Idgada, Vevar, Mohdeba, Europarlamentari, Deisini, Sam, Copili, Status, Sheidzenen, Meores, Hrvit, Hadiat, Arceul, Europarlamentari, Arcansasvas, Eurocaușiris, Politicas, Eurocaușiris, Politicis, Shedegebi, Chuen, Vicid, Machoris, Chuen, Karnis, Hardam, Ceris, Cei și da, Isul cel mai cărănam ei, o candidată statusie, s-a mis da studiaris. E chiar ce e heba concretul să gîtrebs, cam o zoe bietit să-l zgâmă o dobă și rati cadrul a dari și să-l ridi tână medrove democrație bistuis. Da, tu ce e narode să ați va inițiere, de tam canon smașin cam ce roale obișe să hăbdă conda amaze discuția, mașin igive canon is mutchona magalita de euro ca și ari potape nebun. Igive canon is sem mușaoba, ar țaprange ce ar din Britane, ce ar slova, ce ar potați rebuni, atunci ar Israelul știți mașini, xtebuda, am să câștigăm discuții bizgașe, mașe. Și să mă mișcăt. Trebuie să fiți alicem de gocaz radicalul a dar își este în frunte situația, dar ați tăvaria. Cam ce roale obi, să ariți cine să ertu girebule ba. Dar cam ce roale obi, care și picroprom progresi trebuie stundat. Arar se bob. Și dar cam ce roale obi, nici nu sunt câte sate informirebule să zogat doebas. Dar iz mizani la sora da iam principiul dat sus ucașir de ba, arici mi se jos să zogat doeba. Ico se informirebule. Ei sare tăvari mizani. Da, și să bem însă, dumneavoastră, să cărăm dar o să zicăm doi băs, să cutare să acmiano bicișem, să ulei bicișarul bicișe, da, arhivism, informire bolii, cahados. Zanian Martivi logica, este că imas răgat să acută sămar. Este că is am să zicăm doi băs, să cinăm de god mukmete. Scho, bici să cărăm dar o angarish val de bolii, o să zicăm doi băs. Dar este niște strumi, să zicăm doi băs, să cinăm de god mukmete. Da, să cinăm de god perxurșiari, chartul. Da, și să bem însă, dacă ar fi să cărăm de gău cu de să zicăm doi băs, motxos, mas pasuf. Ai tu cine? Trei stăsăcel de erter tower mize zădrom. Este anul niunde dăbrun de trei stăsăcel și este radicalismul chemtire ba. Ai cu ei niște naros am întrebat când vălul ba și este radicalismul chemtire bolia. Magram mai întip trele ari să cei roda amitom araris modune bizdro. Ai radicalizatii chemtire ba și uscop să este chelstup. Pentru că radicalizatii este armocnis opoziții stundă strămândeli gândcade pe bidean gamam dinare. Sarsahatul și Uzov s-a decalizat și izgam prevenția asta și în Sireba. Simitorul Telian, izgam Oluba și Cion Hedau Titrom, da, finanțe va medio da radicalizat și izgam, dar că s-a devolut revoluția lui Senare Bisgam, Amitare Bisgam, ho, are o lobby smuț de Bisgam, da, se ce-am decât, dacă Franklin is clubis și s-a hepsa zogat, da, se informire, da, informire, da, ca o hoate, da, se vecan o asistent în Gebis și s-a hepsa, da, spil, da, medio da, destrucțiul, s-a chit hepsem și de Oluba, da, igegmebo, da, pactobrivat, acție, zeci, zalismi, metode,
როგორ უნდა გამოიყენებინა და პროვოკაციებზე როგორ უნდა წასულიყვნენ ამას ასწავლინენ მონაწილეებს პირდაპირ, ხო? ეს რა არის? თუ არა ინვესტიცია არეულობაში, მაგრამ ინვესტიცია არეულობაში საქართველოში არის ფუჭი. დიახ, ჩვენ გვაქვს ძლიერი სახელმწიფო, გამართული, დემოკრატიული და ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუციებით, რომელიც არასდროს არ დაუშვებთ, რომ რისკის ქვეშ დადგეს ჩვენი ეროვნული და საზოგადოებრივი ინტერესები და უსაფრთხოების საკითხები, მაგრამ მიუხედავად ამისა, რასაკვირველია, ეს მუდმივ სიფხიზლეს საჭიროებს, როგორი უზრუნველყოფილიც არ უნდა იყოს დღეს უსაფრთხოება, ეს არნიშნავს, რომ რეალური რისკები ჩავლილია ომი ისევ არის ჩვენს რეგიონში, მინდა შეგახსენო და ისევ ფართომასშტაბიანი საომარი მოქმედებებია, თუნდაც უკრაინაში რუსეთის მხრიდან, მაგრამ სწორედ აი ამის ფონზე, ამ ყველაფრის ფონზე ის რისკები, რაც იყო, ეს რისკები არსად არ წასულა, ისევ ჩვენი შესაბამისი უწყებები მუშაობენ ეფექტურად, ეს არნიშნავს, რომ ჩვენ დღეს უნდა მოვდუნდეთ და ეს საფრთხე გამქრალია და აღარ არის დღის წესრიგში, რომ ის ინტერესი გლობალური ომის პარტიცა, რომ საქართველო იყოს ჩართული ამ პროცესებში, სადმე გამქრალა, რასაკვირველია, ესე არ არის. ამიტომ ჩვენ ვალდებული ვართ და ჩვენ გვაქვს ეს პასუხისმგებლობა ჩვენი სახელმწიფო საზოგადოების და მომავალი თაობების წინაშე და ჩვენ ამ პრინციპებს დავიცავთ და სიფხიზლე აქ მუდმივად საჭირო იქნება. და რისკებზე როცა ვლაპარაკოთ, პრეზიდენტი გამოეხმაურა ამ საკითხს და მან განაცხადა, რომ სწორედ ეს კანონი უქმნის რისკს ჩვენს ევროპულ მომავალს, მაგრამ პირდაპირ ასე განაცხადა, რომ ქართულმა უცნობებმა უარი თქვა ევროპაზე და უარი თქვა ცხრა პრიორიტეტზე, რომელიც მოლაპარაკების გახსნის ეტაპზე გადაგვიყვანს. თქვენ რას უპასუხებთ? პრეზიდენტი, მე ვიცი ფეხბურთის ფედერაციის და მინდა ვისარგებლო შეთხები და კიდევ ერთხელ მიულოცო მას ჩვენი. კარგი, სალომე ზურაბიშვილი, მაშინ ასე დაგიკონკრეტებთ. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილს, დიახ, რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილს, ის ჩვენ ვიცით, რომ არის ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი, არა ლიდერი, არამედ ერთი ჩვეულებრივი აქტივისტი და სპიკერი. ამიტომ მის განცხადებას, მითუმეტეს შეფასების ნაწილში, არანაირი ფასი და მნიშვნელობა არ აქვს ჩვენი საზოგადოებისთვის, მათ შორის. ვისთვისაც აქვს მნიშვნელობა, ეს არის იგივე გვარამია. დღეს ისინი, როგორც ჩანს, საუკეთესო მეგობრები და თანამოზიარენი და თანამოაზრეები არიან და აზიარონ ერთმანეთის განცხადებები და იყვნენ ერთმანეთის მხარდაჭერად ძალიან კარგი, რაც უფრო მეტად დაუჭერენ ისინი მხარს, მით უფრო ნაკლებად იქნებიან ეს პერსონები საინტერესო ჩვენი საზოგადოებისთვის. კარგი, გასაგებია, რატი იონათამიშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს.